მერე მეტრეველი ჩვენ დღეს გამოვეხმაურებით სოფელ ატაჩემდინარე მოვლენებს. როგორც იცით, ორ დღეა ეგ სიტუაცია დაძაბულია, რადგან ოკუპანტებმა განაახლეს მავთულ ხლართების გაბმა. აქტივისტები ითხოვდნენ იქ ახლოს მისვლას, გაპროტესტებას ამ პროცესის, თუმცა ქართული პოლიცია მათ არ უშვებდა. ისინი აცხადებდნენ, რომ ქართული პოლიცია კომფორტს უქმნის ოკუპანტებს, რომ მათ მშვიდად გააავლონ მავთულ ხლართები. ასეთი იყო პრეტენზია პოლიციისადმი და ხელისუფლებისადმი. იქ იმყოფებოდნენ ასევე ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები. რეალურად რა ხდება ატოჩი და რა შეფასებები შეიძლება მიეცეს იქ მიმდინარე მოვლენებს, რაში არის ხელისუფლების დანაშაული და რაში არ არის? ამ თემაზე ვისაუბრებ დღეს გადაცემაში. და ჩვენი სტუმრები იქნებიან გიორგი ახვლედიანი, ერთიანი საქართველოს დემოკრატიული მოძრაობა, და ირაკლი ქავთარაძე, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. გადაცემის მეორე ნაწილში ამავე თემაზე ჩვენი სტუმარი იქნება ყოფილი სახელმწიფო მინისტრი, კონფლიქტოლოგი პაატა ზაქარიაშვილი, და გადაცემის ბოლოს უკვე გუბა სანიკიძე ისაუბრებს ამ და სხვა საკითხებს. ამავე კი მივესალმები პირველი ნაწილის სტუმრებს, გამარჯობათ, მადლობა გადაცემაში ბორძნებისთვის. ბატონო ირაკლი, თქვენგან დავიწყო, რადგან ერთიანი მოძრაობა საკმაოდ მკაცრი შეფასებებით გამოდის ხელისუფლების მისამართით. რაში ხედავთ აქ ხელისუფლების ბრალეულობას კონკრეტულად? კონკრეტულად ამ შემთხვევაში ხელისუფლების ბრალეულობა გამოიხატება იმ პასიურობაში, იმ პასიურ პოზიციაში, რითაც იქ საშუალება ეძლევათ ოკუპანტებს თავისუფლად ვითომ ეგრეთ წოდებულ საოკუპაციო ხაზთან ვოლონტარისტულად ყველანაირი წინააღმდეგობის გარეშე გააბან ხაზები, უფრო სწორედ გააბან რაც მართუხლართები. და ამეთი ფაქტობრივად იქ მიმდინარეობს არა ეგრეთ წოდებული ბორდერიზაცია, არამედ იქ არის ჩვეულებრივი ეთნიკური წმენდა, ვინაიდან მოსახლეობის უდიდესი ნაწილი, რომელიც ვითომც და რაღაც თითქოს ოკუპანტები ამ პერიოდის განმავლობაში რაღაც ხელმძღვანელობენ, რაღაც გაუგებარი, რაღაც 1000 ზოგი ამბობს 1998 წლის რუკებით თუ ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ჩვენ უკვე დღესდღეობით ხედავთ უკვე ისეთ მართუხლართებს, ისეთ ტერიტორიაზე გავლილს, რომელსაც არაფერი საერთო აქვს საერთოდ არანაირ რუკასთან, თუმცა ამას არანაირი გარე არაფერი საერთო არ აქვს, და ზოგადად იქ შექმნილ სიტუაციასთან, რუკასთან, ეს არის ჩვეულებრივი ოკუპაცია, რომელთაც რუსები წინ მიიწევენ. სამწუხარო ფაქტი არის ის, რომ ხელისუფლების რეაგირება ამ შემთხვევაში არის ნოლი. და ეს არც არის ამ შემთხვევაში გასაკვირი იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ კარგად გვახსოვს, რომ ბიძინა ივანიშვილმა თავის დროზე, როდესაც ის შემოდიოდა ქართულ პოლიტიკაში და მერე როდესაც შემოვიდა, უკვე განაცხადა, რომ საქართველო არ უნდა გამხდარიყო, ასე ვთქვათ, განხეთქილი, არ უნდა ყოფილიყო განხეთქილების საგანი დასავლეთსა და რუსეთს შორის. და სწორედ ამითი უკვე რო დაიწყო ეს დეკლარირებული, ასე ვთქვათ, პრინციპის განხორციელება საქართველოს ხელისუფლებამ, სწორედ დღეს ჩვენ სახეზე მივიღეთ ის და ვღებულობთ სწორედ იმ სურათს, როდესაც ოკუპანტი საერთოდ არ აღელვებს, არ ადარდებს და პირიქით ესე დასუსტებს. რა შეიძლება თქვენ ფიქრობთ, რომ საქართველოს ხელისუფლება შეუძლია შეაჩეროს ამ შემთხვევაში მათი მდებარეობა? რა თქმა უნდა, ქართულ ყოველ შემთხვევაში ჩვენ უნდა გძნობდეთ, რომ საქართველოს ხელისუფლება აკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ ამაში რუსეთმა თუნდაც გადაიხადოს საკმაოდ დიდი პოლიტიკური ფასი და რუსეთმა იგრძნოს დისკომფორტი. მაგრამ სამწუხაროდ, სწორედ ამ წლების განმავლობაში განხორციელებული პოლიტიკის შედეგად, რუსეთი ვერ გძნობს ვერანაირ დისკომფორტს მთელი ამ წლების განმავლობაში პირიქით. და სწორედ ეძლევა, ასე ვთქვათ, ხელისუფლების პასიური პოზიციის გამო ამ საკითხთან მიმართებაში მას გახსნილია ხელფეხი და აკეთებს იმას, რასაც აკეთებს. უკვე ესე იგი მინდა გითხრათ, რომ მთელი ამ წლების განმავლობაში ორნახევარჯერ არის გაზრდილი გატაცებების რაოდენობა ადგილობრივი მოსახლეობის. 115 შემთხვევა არის, როდესაც მათ აქვთ ცდელობა, რომ გადმოწიონ ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებული საოკუპაციო ხაზი. და ამაზე ჩვენ იმის მაგივრად, რომ ჩვენი მოკავშირეებთან მიმდინარეობდეს აქტიური მუშაობა ამის საპირისპირო, ჩვენ ვხედავთ, როდესაც ალკალიანი მიდის, ხვდება ლავროვს დაფარულ ფორმატში, არავინ არ იცის ამ დროს რაზე მიდის ლაპარაკი, საერთოდ არავინ არ იცის ვისი ინიციატივით არის ეს დიალოგი შემდგარი, რაზე ისაუბრეს. და არა მარტო ეს, არამედ მთელი კომპლექსია ამ საკითხებისა, მაშინ როდესაც დაუშვათ უკრაინის საკითხი 2008 წლის
შემოჭრის შემდეგ ასევე უკრაინაში ახორციელებს და განახორციელა რუსეთის ოკუპაციის ჩვენმა ხელისუფლებამ საერთოდ იმის მაგივრად რომ ეს პრობლემა დამდგარიყო პასიურობა თქვენი მხრიდან ხო როგორ რა თქმა უნდა ეს არის პასიურობა და ეს არის პასიურობა ეს არის ადვილინა თქვამი ჩვენ ფიქრობ რომ იყო ხელისუფლება მაშინაც ხო ხდებოდა ბორდერიზაცია ხო 2009-ში დაიწყეს სამაგიეროთ ამ დროს ხდებოდა საკმაოდ მყისიერი რეაგირებები ამასთან დაკავშირებით და რუსეთს არ ქონდა გახსნილი ასე ვთქვათ ესე ხელფეხი და ის ყოველ ჯერზე საკმაოდ დიდ პოლიტიკურ ფას იხდიდა და ეს ადვილი არ იყო მისთვის. ხო, მაინც აკეთებდა. არა, ამას აკეთებდა თუ არ აკეთებდა, ესე რას აკეთებდა ბოლოს 2008 წელს მაშინ ავლებდა. არა, 2008 წელს მე ვიძახე. 2009-დან ხო დაიწყეს ბორდერიზაცია. არა, ეს პროცესი ესე ვერ მიდიოდა, ეს ამან სწორედ 2012 წლის მერე მიიღო, ასე ვთქვათ, ესეთი მასობრივი მანამდეც გაავლებდნენ. არა, მაშინ მერე თვისობრივი სხვაობა იყო ის, რომ მაშინ ისინი ამას თითქოს აკეთებდნენ, მაგრამ სინამდვილეში ამას ვერ ახორციელებდნენ, მათ ჰქონდათ შემაკავებელი ბერკეტები. ისინი ამას ვერ ახორციელებდნენ ინფორმით და რა შეიძლება გატაცებებს და ასე შემდეგ, მაშინ ესეთი რაღაცები აქ იქ არ ხდებოდა. ეს ყველაფერი დაიწყო 2012 წლის მერე. გასაგებია, გიორგის მინდა ვკითხო, თქვენ რაღაცად იზიარებთ ამ პრეტენზიებს ხელისუფლების მისამართ, რომ ისინი პასიურობენ და ამით აძლევენ საშუალებას, რომ თავისუფლად იქ გადაწიონ, გადმოწიონ ხაზი და გააავლონ აბდულხვართები. მოგესალმებით, მოგესალმებით მაყურებელს. იცი ხა საერთოდ კარგი იქნებოდა და ამ თემაზე ხელისუფლებას რო ქონდეს პოლიტიკური უნარი და შნო და ერთი ადგილი კიდე ელემენტავად დებატებში რომ მოდიოდეს და თავის პოზიციას აფიქსირებდეს ასეთ საკითხებთან დაკავშირებით და მარტო კაბინეტებიდან არაკეთებდნენ განცხადებას ყოველგვარ შინაარს და ლოგიკას და პოლიტიკურ ნებას მოკლებული და ნამდვილად ხა ასეთ სიტუაციაში ხელისუფლების მიმართ არის კონკრეტული პრეტენზიები და სწორედ ჩვენი ერთიანი საქართველოს დემოკრატიული მოძრაობის ძალიან კაცრი პრეტენზია ხელისუფლებასთან მიმართებაში არის სწორედ პასიურობა და ნამდვილად არაადეკვატური ნაბიჯების გადადგმა ჩვენი ქართული პრობლემების მოგვარების მიმართულებით. მაგრამ არა იმ კუთხით, რომ ჩვენ როგორმე უნდა გავხდეთ დასავლეთსა და რუსეთს შორის განხეთქილების საგანი, როგორც ბატონმა ირაკლიმ ბრძანა. ან მაგალითად რაღაცა ის ილუზორული დიდი პოლიტიკური ფასი რო გადაუხდია რუსეთს 2009-ში ბორდერიზაციისთვის და ეხლა რო აღარ იხდის და ეს ფასი რო უნდა გადავახდევინო და კაციშვილმა რო არ იცის რა ფასი უნდა გადაიხადოს ან როდის მე თუ გადაიხადა ჩვენთან მიმართებაში ფასი მე მახსოვს 2008 წლის ომის შემდეგ რაღაცა 2-3 თვიანი სანქციები მახსოვს რუსეთთან მიმართებაში რომელიც მე მგონი თავად რუსეთში ვერც გაიგეს იმდენად აი უსუსური იყო და არ შეიძლება თუნდაც იმ სანქციებს რომელიც უკრაინასთან მიმართებაში იყო მე შემოწარილი. იმის მეასედიც არ ყოფილა. ანუ ფასზე როდესაც ვლაპარაკობ, ცოტა რეალისტები ვარ. აბა პასიურობა შედანაშაულია. პასიურობაზე არის საუბარი, როდესაც უბრალოდ ხელისუფლება აი უყურებს ამდენი წელია აი ამ პროცესს, ამ ცოცავ ოკუპაციას, ეს ბორდერიზაცია სიტყვა რაღაც თვითონ ქართული საზღვარი არ გქონდეს ახლა ჩვენ სიტყვა. ერთ სიტყვაში არ გამოდის. საზღვრის გავლება ორი სიტყვა. ხო, იცი რა, ქართული თუ ქართულად საუბარი გვინდა, შეიძლება ორი სიტყვას როგორმე გადავაბავთ ერთმანეს და არ ვილაპარაკოთ ახლა აი კალკირებული შემოტანილი რაღაცა უცხო სიტყვებით, მაგრამ ნუ კარგით ახლა ეს საზღვრის პრობლემა ხო, ცოცავი ოკუპაცია და შემოდის პროცესი, მუდმივად ეს რაღაცა იტაცებენ ამ ტერიტორიებს, ადამიანებს ართმევენ თავიანთ სასოფლო სამეურნეო მიწებს, საცხოვრებელ ტერიტორიებს და ხელისუფლება ამას უყურებს ყველაფერს და რეალურად არ აქვს გეგმა როგორ შეიძლება ამ მიმართულებით ეს გადაიდგას ნაბიჯი რომ ეს პრობლემა თუ არ მოგვარდა რაღაც ერთი ხელის მოსმით და ბუნებრივ ეს არ მოგვარდება ერთი ხელის მოსმით რაღაც ნაბიჯები მაინც გადაიდგეს ამ მიმართულებით მაგალითად ჩვენ ვთვლით რომ იმისათვის რომ ეს აღარ მოხდეს და საქართველოში ბორდერიზაცია დამთავრდეს და ეს მცოცავი ოკუპაცია შეჩერდეს ამისათვის საქართველოსა და რუსეთს შორის უნდა არსებობდეს არა კონფრონტაციული რეჟიმი რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ჩვენს ქვეყანას აზარალებს ანგრევს ხო მაგრამ ხო შეხვდა ლავროვს ამ შეხვედრის მერე რატო გააგრძელა ის რუსეთს ხო საქმეც იმეშია რომ ლავროვთან შეხვედრა ეს იყო ისეთი კომიკური ფორმა რაც გააკეთა ჩვენმა ხელისუფლებამ აი ეს არის მაგალითი იმისა როგორ არ უნდა შეხვდე
საერთოდ. ანუ როგორ არ უნდა წარმართო დიპლომატიური საქმიანობა. ასე წარმართავ ჯობია საერთოდ არ წარმართო. იმიტომ ჩვენ მივიღეთ ახლა შედეგად რა. ჩვენმა ხელისუფლებამ სთხოვა რუსეთის ხელისუფლებას, რომ ფრენებთან დაკავშირებით უნდოდა შეხვედრა. მართალია მე დააბრალეს ამერიკელებსო კიდე თუ არა ამერიკელებმა თხოვესო, რომ ეგება და ჩვენ ცოტა ისე მაბადეთ ამ სიტყვაზე და შვეიცარიამ. ხო, არა, ნუ ჩვენმა დასავლელმა კოლეგებმა, ხო, შვეიცარიამ კი ბატონო და ნუ გაეროში თხოვეს, ხო, შესაბამისად და ნუ ჩვენმა მეგობრებმა თხოვესო და იმიტომ ველაპარაკებიდო. ანუ იმის გამო რომ ერთი ადგილი არა აქვს წარმოიდგინეთ, ამის გამო მაბადეთ ამ სიტყვაზე ცდილობენ რომ თავი გამოიძრინო რომ ნაკლებად მოხვდეთ თვითონ. და მიიღეს ისეთი შედეგი რომ ანუ კაცმა კაცი გამოვიდა და ისეთ რაღაცეები გამოაცხადა რომ ლავროვს ველაპარაკეო. რო ყოველას შეექმნა იმ შტაბის სტილები რომ იქ სერიოზული გაქანებული საუბარი იყო ოკუპაციაზე, დეოკუპაციაზე, მუშტების ბრახუნი მაგიდაზე. თურმე ამდაგვარი არაფერი არ ყოფილა. რატო რაღაცა არა ხო ხედავთ რომ არც არ ყოფილა მაგდაგვაზე საუბარი და არც მიმაჩნია რომ ამაზე საუბარი შეიძლება და ყოფილიყო. ეს შეიძლება რო გარკვეულ პოლიტიკურ პარტიებს, აგერ ბატონ ირაკლის პარტიას კოლეგებს კიდე აქვს სურვილი რომ იქ საუბრის დროს აუცილებლად ზალკალიანს თვალში კალდესტარი უნდა გაერჭო ლავროვისათვის და მაშინ შეიძლება გვეთქვა რომ აი ყოჩახ ზალკალიანს თვალში ან შემთხვევით ეხა იქ გამარჯობა ხო არ უთხრა შემთხვევით ხო? ან მიგვიტყვით ეს ვაი და რუსულ ენაზე ხوار დაელაპარაკა რაღაც 1-2 სიტყვა. ეს არის მთავარი რა პოლიტიკური კონექტურიდან, თორე ის კი არ არის მთავარი რომ ამ მოლაპარაკებათა დროს რაიმე ისეთი რეალური ნაბიჯი გადადგმული რომელიც ამ თქვენ ფიქრობთ რომ ამ მოლაპარაკებზე ვერაფერი ვერ დავაყენეთ და ამიტომ გააგრძელებს ეს მე თუ მკითხავთ, აი მე თუ მკითხავთ საკუპაციოზე სწორი არა ვარ პროფესიონალი დიპლომატი და არც დავიკვეხნი ამას, მაგრამ ჩემი ხა ელემენტარული პოლიტიკური გამოცდილებიდან გამომდინარე მაქვს წარმოდგენა ამ სფეროზეც. და როდესაც ასეთი პირველი შეხვედრა ამდენწლიანი პაუზის შემდეგ ხდება, იქ პირველ რიგში საგარეო საქმეთა სამინისტროს ხელმძღვანელები უნდა შეთანხმდნენ იმაზე, როგორ დაიწყებს მუშაობას ორი ქვეყნის საგარეო უწყება იმაზე, რომ მოხდეს სრულფასოვანი მასშტაბური შეხვედრა მაღალი თანამდებობის პირების, პრემიერ-მინისტრების იქნება ეს თუ პრეზიდენტების, ხო? და ამის მოსამზადებელ ეტაპს წარმართავენ. იმიტომ რომ სხვანაირად ესეთ შეხვედრები არ ხორციელდება. უცებ ეხა იქ შვეიცარიამ თქვა, მინით ეხა დაელაპარაკე და რაღაც საკეთი გადაწყდეს. იქ ეგრე არ ხდება. ანუ იქ უნდა მომხდარიყო მხოლოდ საუბარი იმაზე, რომ შემდგომი შეხვედრები როდის წარიმართება, როგორ მოამზადოთ ორმა უწყება მე შეხვედრები, ეს იქნებოდა სწორი მიდგომა არა პოლიტიკური ქულებისათვის, არამედ სახელმწიფოებრივი ინტერესებისათვის. აი ეს იქნებოდა სწორი ამ შემთხვევაში და მაგრამ სამწუხაროდ მივიღეთ რა, ერთმა თქვა ერთი, მეორე გამოვიდა თქვა, რომ არა მაგაზე სულ არ გველაპარაკია, ფრენებზე იყო საუბარიო, თუმცა მე ვთვლი, რომ ფრენებზე საუბარი ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ძალიან კარგი უნდა ყოფილიყო და უნდა იყოს მომავალში. აი ეს არის პასიურობა ხელისუფლების, რომლებიც არაფერს არ აკეთებენ იმის მაგალითად, რომ ყოველდღიურ რეჟიმში ჩვენი ქვეყანა დგამდეს ნაბიჯებს, ითხოვდეს მოლაპარაკებებს, ხთავდეს ჩვენ კოლეგებს საერთაშორისო დონეზე, ევროკავშირი იქნება ეს თუ შეერთებული შტატები თუ შვეიცარია, რომ მუდმივად მილიონი ფორმატი არსებობდეს რუსეთთან დიალოგის იმისათვის, რომ მოგვარდეს ქართული პრობლემა. ამოსავალი წერტილი ეს უნდა იყოს და აღარ მოხდეს ცოცხალი და მოდი რა ირაკლის აზრით მოვისმინოთ ამ თემასთან დაკავშირებით. ზოგადად ხე ერთია რომ რასაც ამბობს გიორგი რომ პირიქით რუსებს უნდა ელაპარაკონ, მეორე არის ის რასაც ამბობს ხელისუფლება რომ ეს პრობლემა თქვენგან ერგოთ ძიმე მემკვიდრეობა, სწორედ თქვენ დაკარგეთ ტერიტორიები და შესაბამისად ეხლა მათ ამის გაგრძელება არის ეს ყველაფერი. პირველ რიგში ვერ დავეთანხმები გიორგის იმაში, რომ მან განაცხადა თითქოს შეხვედრის დროს იქ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრს კალმისტარი აეღო და თვალში ჩაეტყა თუ რა ვიცი რა ტერმინი იხმარეთ, აქ ამაზე არაფერს საუბრობს. აქ საუბარია იმაზე, რომ საზოგადოება მაგას ასეთი ტიპის შეხვედრების მაღალ ინტერესიდან გამომდინარე აუცილებლად უნდა იცოდეს თუ რაზე შედგა საუბარი. თქვენ იცით რაზე შედგა საუბარი? არ იცით დეტალურად, იმიტომ რომ აქ მე ვიცი ის რა განსხვავებებს გააკეთე ერთმა და მეორემ. აბსოლუტურად ურთიერთ გამომრიცხავი კი არა, საერთოდ მეორე დღეს აი ეს არის არაპროფესიონალური ფედერაციონები რა. რუსეთის ლავროვმა ფედერაციის ხო? უკაც რა არ არის რა ინტერესებს, შინაარსი და იყო და ყველა იმაზე ლაპარაკობს, როგორ გაბედა და ლაპარაკობს. უკაც რავად გიორგი, ეს არის ფედერაციის რუსეთის ლავროვმა საერთოდ დასცინა თლიანად იმან ჩვენ საგარეო საქმეთა მინისტრს. აქ ზალკალიანზე კი არ არის საუბარი, მე ზალკალიანზე საერთოდ არ ვიდარდებდი პირდაპირ გეტყვით. აქ საუბარია იმაზე, რომ ჩვენი ქვეყნის დისკრედიტაცია ხდება სწორედ ესეთი ტიპის შეფასებებით და ამას განვიცით, რომ აქ ქართული ოცნების ხელისუფლება დღეს იქნება, ხვალი არ იქნება, ამითი არ იწყება. აქ თავარი არის ჩვენ საქართველოს როგორც სახელმწიფოს
როგორც სახელმწიფო იმსახურებს ამას, ესე დამოკიდებულებას თუ არა ოკუპანტის სახელმწიფოს საგარეო საქმეთა მინისტრის მხრიდან. იმსახურებს ან არ იმსახურებს, ამაზეც კი არ არის. რა პასუხს იღებს ესეთი ტიპის განცხადებებზე? ამაზეა საუბარი, თუ ჩვენ გვინდა რომ სახელმწიფო გვერქვას და ჩვენ ვართ სახელმწიფო. აქ საუბარი არის იმაზე, რომ ჩვენი ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრმა უნდა გასცეს და მთლიანად უწყებამ და არა ეს ისეთი ტიპის საკითხები, როდესაც აქ მთავრობის ხელმძღვანელი არის აუცილებელი, რომ ესეთ ტიპის განცხადებებზე რეაგირებდეს. ეს ერთი საკითხი. არა, მაგაში მეორე საკითხი სწორია, რომ ეს იყო შემარცხვენელი ამბავი და მაგას ვარდობ მე და მაგას განვიცდი, რომ ამ საქმეს მოკიდეს ხელი და ნეტარი არ მოეკიდათ ასე არა პროფესიონალურად და ასე დილეტანტურად ადამიანებმა, რომელმაც ამის კეთება არ იცის, მაგრამ თქვენ ამბობთ, რომ ამ საქმეს არ შეიძლება მოკიდო ხელი, იმიტომ რომ ჩვენ უნდა ვიყოთ განხეთქილების საგანი მსოფლიოსა და დანარჩენ მსოფლიოს და რუსეთ შორის, ჩვენ უნდა რაღაცა მითოლოგიურად ვაგებინოთ პასუხი და ფასები ვახდებინოთ. ჩვენ უფრო არა, ამ საქმეს უნდა მოკიდო ხელი პროფესიონალებმა. პროფესიონალებმა უნდა მოკიდო ხელი. ესე დაფსუსტამდე არ მივიდეთ ჩვენ მე ლავრომა ესეთი სისულელე შეფასებები არ გააკეთოთ და ამისთვის იმაზე რა მიგვაჩნია სამოქმედო ტაქტიკად. გასაგებია თქვენი ხედვა გვაქვს პროდასავლურ პარტიებს. ის რომ ხა ასეთი შეხვედრა პარტიებს ძალიან ძიმია და მხოლოდ აფუჭებს საქმეს და ნაბიჯს უკან გვადგმევინებს. ამაზე ხლა ასულ გასაგებია ჩვენ ვერ ვთანხმდებით. თქვენ გვაქვს თქვენებური ხედვა, ჩვენ გვაქვს ჩვენებური ხედვა. აქ მნიშვნელობლივი არის ის, რომ ჩვენ გვაწუხებს ზოგადად მთლიანად დამოკიდებულება ქვეყნის მიმართ ის, რასაც ქვია ოკუპანტი. უცხოელად გითხარი, მე სულაც არ მაგარდებს ისე ძლიერად, თქვა ლავროვის, ალკალიანის შეხვედრის აი ეგეთი ნიუანსები და ინსინუაციები და ვინ ვის დასძინებს. ჩემთვის გაცილებით მთავარ პრობლემად დგას ის, რომ საქართველოს და რუსეთ შორის ურთიერთობის დამლაგებელი ამ ხელისუფლებაში არ ჩანს. და მეორე საკითხი, პროფესიონალური საკითხი. ერთი ორ ადამიანს თუ არ ვიგულისხმებ და მეორე საკითხი, გიორგი, საგარეო საქმეთა მინისტრმა განაცხადა, რომ ეს შეხვედრაო რაღაც ისე დაიწყო პოზიციონირება თითქოს, რომ მე კი არ მინდოდაო ეს შეხვედრაო, უბრალოდ ჩვენმა დასავლელმა პარტნიორებმა ხოლოსო. აი უკვე არის უკვე დიდი შეხვედრა. ეს არის მორიგი, ასე ვთქვათ, ტყუილი, დაკომპლექსებული დასავლელმა პარტნიორებმა. ჩვენ ვარ გამაკრიტიკოს და ჩვენ ვარ პროდასავლური პარტიები, მაგრამ ბოდიში მომითხოვია. მინისტრის ალკალიანი არის საგარეო საქმეთა მინისტრი და ის ვალდებულია ქართველი ხალხის წინაშე უპირველეს ყოვლისა და მან უპირველეს ყოვლისა უნდა მოახსენოს ქართულ საზოგადოებას თუ რაზე ხდება იქ და რაზე აწარმოებს ამ შეხვედრებს. გასაგრებია ჩვენ ჩვენი პარტნიორებს ძალიან დიდ პატივს სცემთ, მაგრამ უპირველეს ყოვლისა ჩვენ უნდა ვიყოთ დარწმუნებულები იმაში, როდესაც მინისტრი ესეთი ტიპის შეხვედრას აკეთებს ან თანხდება ამ შემთხვევაში რამდენად არის დაცული საქართველოს სახელმწიფო ხელისუფლებას ყოველთვის აბრალებს იმას, რომ არის რაღაც პრორუსული და რუსეთთან რაღაც დათმობის პოლიტიკა სატარებს ასე შემდეგ და თუ ესენი ესეთი პრორუსულები არიან, რუსეთთან დათმობის პოლიტიკა აქვს, ამ ბორდერიზაციას რატო აგრძელებს რუსეთი მაშინ, რატო უკეთებს ამას? გეტყვით მე რა, იცით რაშია საქმე? ჩვენ აქ ხელისუფლების უმოქმედობასთან კი არ გვაქვს საქმე. მე პირდაპირ გეტყვით, რომ ამ ხელისუფლების მიერ დანიშნული პირების მიერ გაკეთებული განცხადებები პირდაპირ არის ტრული განცხადებები და ეს არის განცხადებები, რომლებიც მაგალითად პირდაპირ პრეზიდენტი, რომელიც დადის და ამბობს, რომ საქართველო დაიწყო ომი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ამას საქართველო ერთი წუთით მე გეტყვით, მე რა სანქციები დაგვაგდეს. ეს არის კოსოვოს, კოსოვოს აღიარება, ეს საით მიყავს? უყურეთ რამი დააგეხსნათ, საით მიდის ეს ყველაფერი? ეს ყველაფერი მიდის იმისკენ, რომ როდესაც კოსოვოს პრეცედენტი არის შექმნილი და იქ მოხდა სწორედ ეთნიკურ ნიადაგზე, ასე ვთქვათ, დამოუკიდებლობის აღიარება, ფაქტობრივად დღევანდელი ხელისუფალი დადის დედაქალაქ, და სწორედ იგივე ნარატივს, იგივე ასე ვთქვათ, მესიჯით, მიყავს ყველაფერი იმისკენ, რომ დაახლოებით აქ მივიდეს ეს საერთაშორისო საზოგადოება.
საზოგადოებრივი ასე ვთქვათ პოზიციები ესე ჩამოყალიბდეს. ეს არის ღალატი სახელმწიფოს წინაშე. ეს არ არის ჩვეულებრივი განცხადებები, ეს არის ის განცხადებები, რომელიც რუსეთს აძლევს ხელს. ხო ბა, რუსეთი მაინც რატო უწესებს სანქციას? მაგალითად, არჩევნების პერიოდი მოდის და ქართული ოცნებისთვის ასეთ მნიშვნელოვან პერიოდში რუსეთი უწესებს სანქციებს ფრენებზე, რუსეთი აგრძელებს ბორდერიზაციას, ანუ დარტყმის ქვეშ აყენებს თქო როგორც ნაბოთ თავის მოკავშირე ხელისუფლებას. რუსეთს საქართველოს ხელისუფლება აქ რუსეთს საერთოდ არ ადარდებს, მისთვის მთავარი არის ასე ვთქვათ, იყოს სწორედ ისეთი გაფარჩაკებული ხელისუფლება, როგორც დღეს არის და სწორედ ამითი აჩვენებს თავისი ძალის დემონსტრირებას აკეთებს, ასე ვთქვათ, უნდა რომ გააკეთოს და ესე ნიჰილიზმი დათესოს და სული უპერსპექტივობა დათესოს. ეს არის მისი მთავარი ამოცანა, რომ ჩვეულებრივ ჩვენ თანამოქალაქეებში გააჩინოს განცდა, რომ ის არის უძლეველი, მას მისთვის არ აქვს არანაირი მნიშვნელობა თუ როგორი ტიპის ხელისუფალი იქნება და ამ დროს, როდესაც ჩვენ ყავს ხელისუფალი ისეთი, როგორიც არის დღეს, შესაბამისად მას აქვს გახსნილი ხელფეხი და ბუნებრივი აკეთებს ამას ყველაფერს, საერთოდ არანაირ პოლიტიკურ ფასს ის ამაში დღეს არ იხდის. სულ ეხლა ხანს გეტყვით ქარბატონ პრეზიდენტს, რომ გამობძანდა სალომე ზურაბიშვილი და მე აი საფრანგეთთან ეხლა დავალაგებ და საფრანგეთი გახდება ჩვენი მოკავშირე. სულ ცოტა ხნის წინ, ესე იგი G7-ის, ანუ დიდი შვიდეულის შეხვედრაზე მიიღეს ორი დოკუმენტი, სადაც ნახსენები იყო, საუბარი იყო უკრაინაზე. ბოდიში მომითხოვია, მაგრამ ამ დროს საქართველოს საერთოდ არ იყო ნახსენები. ეს მთავარი საკითხი, სად არის საქართველოს თავრობა, სად მუშაობს, რას აკეთებენ საერთოდ, რითი არიან დაკავებულები? ეს არის საკმაოდ ლეგიტიმური კითხვები, მაგრამ ძალიან კარგად ვიცით, რომ მათ აქვთ ეს პოზიცია, ან ფილოსოფიის მიმდევრები არიან სამწუხაროდ, და ეს არის ქვეყნისთვის რბილად რომ ვთქვათ ძალიან გასაგებია. აი ეს ეთახმები თუ არა, შენ პირველ რიგში მაინტერესდა, ერთი მხრივ არის ნაციონალიზმის განცხადება, რომ ესენი არიან პრორუსულად განწყობილი ხელისუფლება და სულ დათმობებზე მიდიან და ამის ბრალია ეს ყველაფერი. მეორე არის ოცნების განცხადება, რომ ყველაფერი არის ნაციონალიზმის ბრალი, რადგან 2008-ში მოხდა ის, რაც მოხდა და მათი მემკვიდრეობა და ეხა ეს პრობლემები იქიდან არის ყველაფერი. შენ რომელს ეთახმები ამ შემთხვევაში? რა არის ეხა ის რა პრობლემებიც ნაციონალურ მოძრაობამ შექმნა და დატოვა ქვეყანაში? ეხა ეს გინდა ოცნებამ თქვას და გინდა უცხო ქვეყნის მოქალაქემ, ეხა ფაქტი ფაქტად რჩება, რაც ეხლა არის ეხლა შექმნილი და რა ვითარებას მივიღეთ. რა თქმა უნდა, ეხა ეს რა პრობლემები დატოვა? რუსეთი არ იყოს, რუსეთის სამხედრო ჯარები არ იყო, რუსეთის რა პრობლემები არ არის? კიდად გითხარ, სამშვიდობო მანდატი არ იყვნენ წარმოდგენილები, იქ არ ახორციელებდნენ, დე ფაქტო დე იურე ჩვეულებრივ ახორციელებდნენ ადამიანურ დონეზე, კომუნიკაციის დონეზე, ბიზნესის დონეზე, მიმოსვლის დონეზე, უთხოვნის დონეზე, მოწესრიგებულები ყველაფერი და სიგარეტის აქციზის, ასე ვთქვათ, გამოყენებით არგუმენტით და ანგრიეთ ისეთი ფასეულობა, ისეთი პროექტები და ანგრიეთ, როგორც თუნდაც იგივე ერთმანეთის ბაზრობა, რომლითაც მერე დაძაბეთ სიტუაცია, დააკარგვინეთ ერთმანეთი ქართველს და ოს. როგორ ლაპარაკობ? ოს რომელსაც ჯიბეში რამდენი წუთი, ერთი წუთი ხოგისმენდია, ხოგისმენდია რა? ხოგისმენდი მომისმინე რა? არა, როგორ და მომჩეულებრა გომისმინე, აიყვანე შენი თავი ხელში და მომისმინე. როგორ კონფლიქტი დღეს? შენი თავი აიყვანე. ეს რუსეთის ოკუპაცია არის კონფლიქტი? არა, ეს უნდა რუსეთს. არა, მომისმინე ძალიან. ამას ესე წარმოსახავს ამ სიტუაციას. აა, მოდი, მე გავჩვენე და მარტო შენ გისმინო ახლა. ხო გისმენდია რა, ახლა მოდი დავასრულებინოთ რა. კარგი, აიყვანე შენ თავი ხელში, სამი წუთი მომისმინე, ხო? მე მე მოგისმენ. ხო და საქმე მაგაშია, რომ რუსეთს რა უნდა, ეს ერთი საკითხია, მაგრამ ქართულოსური და ქართულ-აფხაზური ურთიერთობების საკითხი კიდე ეს ჩვენი პასუხისგებლობაა, ძალიან სერიოზულად. 2000 წლამდე სანამ ხელისუფლებაში ნაციონალურ მოძრაობა მოვიდოდა, ძალიან ბევრი მოწესრიგებული და ადამიანურ დონეზე დალაგებული ურთიერთობები, რომელიც ადამიანებს შორის პრაქტიკულად მოგვარებული იყო, იმიტომ რომ ოსი რომ გაზდიდა თავის საქონელს, დაკლავდა, ჩამოდიოდა საქართველოს ტერიტორიაზე, ერგნეთში ყიდდა მაგას, შემდეგ ყიდულობდა საქართველოდან რაღაცა იმ პროდუქციას, რომელიც მასთან იქ სოფელში არ იყო და მიქონდა, პარტნიორი, ბიზნეს პარტნიორი ქართველი ყავდა, ჯიბეში ლარი ქონდა, საუბრობდა ქართულად, უამრავჯერ მინახავს ჩამოსული ოსეთი და ჩამოსული საქართველოში, აი ეხა რომ ოკუპაციის მიმდებარე ტერიტორიებზე სოფლები როარი, სავსე იყო ასეთი ურთიერთობებით ერთმანეთთან მისვლა მოსული. ეს ვინ გააკეთა მერე? ერთი წუთი. ვინ გააკეთა? თქვენ არ გაიკეთებიათ ეგ? რა არ გააკეთა? გიორგი, რაზეა თქვენ არ გაიკეთებიათ? არ გახსოვს ეთქო? ძალიან კარგად გახსოვს ყველაფერი. და ხო აი სამი წუთი ვერ მოითმინე ერთი. არა, იმიტომ რომ მერე როგორც კი, სტარფაქტებში. შემდეგ
მე ძალიან კარგად მახსოვს, ისე კარგად მახსოვს შესანიშნავად რა, იმიტომ რომ ამ ყველაფერს არათუ ისე უბრალოდ ტელევიზორიდან უყურებდი. ამ ტელევიზორში რაც გადმოიცემოდა, მე ვქნიდი კიდე ერთ-ერთი მათგანი ვიყავი და ამ ყველაფერს ეპიცენტრში ვიყავი. ამ მოვლენების პროცესების და ვაშუქებდი ამას ყველაფერს. არა, მე დავდიოდი იქ ბატონო. მე დავდიოდი შეწარმოიდონიდან კი არ უყურებდი ამ ყველაფერს. კი, თქვენი ადგილზე დავდიოდი და კამერით დავდიოდი მან და მიკროფონით. არა, ჩავდიოდი ადგილზე და რო ამბობ იმას რომ თითქოს საჭირო მოძრაობა. არა, უამრავ გერმანელი ჩვენი პარტიის ტაიმაიერი. არა, არა, შეიძლება. არა 2008 წელს დებული სამშვიდობო გეგმის წელზე მე ერთ-ერთი მთავარი ინიციატორია სწორედ მისი მხარდაჭერით იქ მიდიოდა ჩაულებრივი ახშელობით პროცესი მიდიოდა გიორგი 2008 წელს არ გელაპარაკები რომელი 2003 წელს გელაპარაკები ხა ქართულებზე მე უნებოდი ჩაულებრივი მე გელაპარაკები მოსახლეობა მიდიოდა და ნორმალურად თავის შედარებით შედარებით, რა თქმა უნდა, ის არ იყო იდეალური სიტუაცია, ოკუპაცია იყო და ოკუპაცია კი თავისუფლად მიდიოდა და მოდიოდა. თვითაღიარებული საფრთხეს ერგნეთის ბაზრობის დახურვაზე გეუბნები. ახლა რამეზე გელაპარაკებით? თქვენ განადგურეთ ყველა ის პროექტი, რომელმაც ქართული და რუსული პროექტი რა? რა და ერგნეთის ბაზრობა? თუნდაც ერთი მაგალითი. ერგნეთის ბაზრობის მილიონი ალტერნატივა იქნა, შეთავაზებული. არაფერი არ იქნა შეთავაზებული. თქვენ შეთავაზეთ ომი. გაცილებული თქვენ შეთავ როგორც ეს გააუქმეთ, მეორე წუთში 2004 წლის აგვისტოში შეთავაზეთ ომი და შევაგადაცეთ ოთ პოლიციელების გადა პოლიციელებში შეიყვანეთ ის საწალი პოლიციელები რომლებიც ჩვენ და სამართლებრივად მე თქვენი ხელისუფლების არადეკვატური ქმედები დაგვიჩოქეს იქ და ეს სიცხვილი მაშინ გვაჭამეს რასაც ქვია შემდეგ ეგ არიკმარეთ და 2008 წელს იმდენი პოლიციელებმა მოახდინა რომ სამხედრო მოქმედებები დაიწყეთ სამხედრო მოქმედებები დაიწყეთ სამხედრო სამხედრო მოქმედება დაიწყეთ ცხინვალში დაიწყეს ცხინვალის დაბომბვა. ავიგე მესი. რის შემდეგაც რუსეთი შემოვიდა საქართველოს ტერიტორიაზე და დაიწყო ომი. და დაიწყო ომი. ყველაფერში ადანაშაულებს ეს არის საქართველოს სახელმწიფო. საქართველოს სახელმწიფო ძალიან დიდი ამბიციები აქვს რა. არა, საშინა დიდი ამბიციები აქვს. თურმე მიხეილ სააკაშვილი არის ჩემი ქვეყანა. გიორგი, გიორგი. ნაციონალური მოძრაობა თურმე ჩემი ქვეყანა. გიორგი, ომის ამბავი. როგორ სააკაშვილი ხელმწიფო ხელისუფლება დაიწყო სამხედრო მოქმედებები თვითონ აღიარა ეს. სად? რაზე? რა დროს ეებზე ლაპარაკობს? სად აღიარა? სად? რაზე ამბობ? პარლამენტში აღიარა. რა? იმაზე საგამოძიებო კომისიაზე, რომ ჩვენ შევედით და დავიწყეთ ცხინვალში მოქმედებები. რის შემდეგ ეს სხვა გამო სავალი არ ქონდა ვიცოდით ისინი რა ემზადებოდნენ რუსები და ჩვენ უნდა შევსრულებდით. აა ეხლა ეგეთები რა გააქვს? პირდაპირ ეთერში ჩაულებლივი. ანუ ხა ტყუილი ინფორმაციაა. ანუ ეხლა რა უნდა ამ აი ხა YouTube-ზე დევს ეს უამრავ და ინტერნეტი სავსეა. მიხეილ ზაკაშვილის და განცხადები. აბსოლუტურად. ამოიღებ და ახლა მაჩვენებს ეხლა ახლა კარგად. მე ძალიან მოგებაგი. მიხეილ ზაკაშვილი პარლამენტში 2008 წელს საგამოძიებო კომისიის საბადო აბობს მე გავეცი ბრძანება შევსული სამცხინვალში. ამას ესენი უარყოფენ. სამწუხარო რა არის ისი? მოდი მაგას დავიდავალებოთ. პრობლემა. ყველამ კარგად იცით. კიდევ ნაციონალური მოძრაობა გონია ხელისუფლებაში და კიდევ იმამბეზე რა. მე არ გონია რავითაი ნაციონალური მოძრაობა. არავითარ საუკეთესო სამშვიდობო პოლიტიკა. აღარც არასოდეს გონი ხა საუკეთესო სამშვიდობო პოლიტიკა ხონდა. კიდევ დღეს ხვენ გაქვს საუკეთესო სამშვიდობო პოლიტიკა რა? იმის სამხედრო კონფლიქტი გამოიწვეთ იმაში როგორ ცხინვალში მაგივრა იყავით სამშვიდობო პოლიტიკის საუბრობ საუკეთესო სანიმუშო ხო ეხა ხელისუფლება მე რა სამშვიდობო პოლიტიკა ხო შეკითხვას უბრუნდები კითხვა რაში არის შეუძლია ხო ამათ რო აბრალებს მაგასთან ამათ რა უბედურება ქონდათ და რა ბიჩაიძინეს ეს არის და ამაზე პასუხისგებლობა უნდა დადგეს ოდესმე მაგრამ ხელისუფლება არის სასაცილო მდგომარეობაში კატასტროფულ სასაცილო მდგომარეობაში, როდესაც იმდენად უსუსურია, რომ ნაბიჯს ვერ დგამს, ერთი დიალოგი შეეცადა, წამოეწყო და იქაც დიდი ფიასკო განიცადა მაშინვე დასაცინი გახდა. ნაბიჯს ვერ დგამს ვერც დიპლომატიის ხრივ, ნაბიჯს ვერ დგამს მოლაპარაკებების ხრივ, ნაბიჯს ვერ დგამს რაღაცა კონსტრუქციული ნაბიჯის მიმართულებას, რომ ელემენტარული კონფრონტაცია შეცვალოს მოლაპარაკების მაგიდით, ვერაფერს ვერ ახერხებს. ამისი არჩნუ აქვს ა პარლამენტში რომ ნაციონალური მოძრაობა ოპოზიცია თუ ზის, იმათ მიერ არიან კიდე დაკომპლექსებული. ცდილობენ ყველას პოზიცია გაითვალისწინონ, არ წვადი დაწვან, არ ჩამფური დაწვან, არ ქვეყანას უშველონ, არ თავის თავს შველიან, სრულ კატასტროფაში არიან. და ერთადერთი გამოსავალი რაც აქვს დარჩენილი, ეს არის, როდესაც პასუხი არა აქვს იმაზე, რომ თქვენ უსუსურებო, რატო არაკეთებთ ამას, რატო არიწებთ ამ პროცესს, რატო მარძგამთ ნაბიჯს, ქვეყანაზე რატო არ ფიქრობთ, რატო არ ზრუნავთ, სადამდე უნდა ვიყოთ ამ გაუგებარ მდგომარეობაში, როდესაც ყოველ ორ თვეში თუ ერთ თვეში თუ სამ თვეში ერთხელ ახალ-ახალ ტერიტორიას ცოცავი ოკუპაციით გვართმევენ. სადამდე უნდა ვიყოთ, ხო? მანამ ავტობანზე რა შემოგვიხაზავენ? და ცხინვალის და ეგრეთ წოდებული ყოფილი სამხედრო ზედის საზღვარს იქ არ გაგვივლებენ. მე რე გამომიხედე და თვალებს ხომ, მაგრამ იმის გამო რომ ამას ყველაფერს ვერ აკეთებენ და ამის შნო არა აქვს,
ერთადერთი პასუხი აქვს, რომ ეს დაგჭა ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების დროიდან. გავიგეთ ეკვადორი, რომ ამათგან დაგჭათ, მაგრამ რო დაგჭათ, შენ რაღაცა ხომ შენ მე უნდა დამიტომო მე რეგიონს. თქვენ ეთანხმებით, რომ ეს ნაციონალური მოძრაობიდან დარჩა? თქვენიდან რაც დარჩა, მაგრამ ყველამ კარგად ვიცით, დიდაქმე. მე აგერ ვილაპარაკეთ, რომ დარჩა რომელია თქვენი ხელისუფლების შექმნილი პრობლემები ერთია. მაგრამ ამ პრობლემების მოგვარებაზე აღარ არის საუბარი. ოდნავ გაუმჯობესებაზე აღარ არის. იცი რატო? იმიტომ რომ ზუსტად იგივეს აგრძელებენ, რასაც ნაციონალური მოძრაობა. ოღონდ არა, თქვა, სამხედრო პოლიტიკის სიტუაციაში არის. არა, სამხედრო აბრალებს რომ პრორუსულ პოლიტიკას აგრძელებენ, თქვენ აბრალებთ რომ ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკას აგრძელებენ. არა, ესენი აგრძელებენ ისევ აი ამ რაღაცა არჩამფური არწვადის დაწვას, გაუგებრობას თან ეხა იქ ცდელობას იმას რომ ვაიმე ვიღაცა მარ გაგვაკრიტიკოს ეხა და ვიღაცა მარ დაგვაკომპლექსოს ეხა რომ ვაიმე რუსეთთან ლაპარაკობთ, ვიღაცა მარ გითხრას ეხა რომ თქვენ პრორუსულებო, თქვენ საზიზღლებო, როგორ ბედავთ რუსეთთან ლაპარაკს. ჩემი ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე უნდა ელაპარაკო იმას ვინც ამ ქვეყანას პრობლემას უქმნის. თორე ვინც პრობლემას არ უქმნის, იმათან დავჯდეთ და ისე ქვია ვიქეიფოთ. მაგრამ ვინც პრობლემას გვიქმნის, იმათან უნდა ვილაპარაკოთ. ეს არის ორჯერ ორი კარგი ირაკლის და თქვენ თქვენი პასუხი თქვენ პოლიტიკას ატარებთ. ამით შევაჯამოთ. საბოლოო ჯამში ხელისუფლების ეს მიდგომა თქვენი კრიტიკისადმი არის სწორედ ასეთი და ისინი ამბობენ რომ დღეს რეალურად ჩვენ რაფის გაკეთება არ შეგვიძლია, ომს ვერ დავიწყებთ, რაც შეგვიძლია იმას ვაკეთებთ, მაგალითად მაღალ რანგის სტუმარი როცა ჩამოდის მიგვყავს ყველა საოკუპაციო ხაზთან ბოლშტაინმეერი ყავდათ, ანუ ვერ ვიტყვით რომ ხა მალავე და სტუმრები არ მიყავთ, არაჩვენებენ და არეუბნებიან რომ ეს პრობლემა გვაქვს, ამას ვაკეთებთ, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს არის ძიმე მემკვიდრეობა იმ 2008 წლის ომის და ამ პროცესს ნელ-ნელა რუსეთი მიყავს ბოლომდე, ანუ რაც მაშინ დაიწყო 2008-ში. აი მე რა მისმინეთ 2008 წლის სარკოზის მიერ შეთანხმებულ დოკუმენტის არასრულებს რუსეთი. იყო საკმაოდ სერიოზული ინიციატივები, რომ სწორედ ეს საკითხი, ის რომ რუსეთი არასრულებს ამ შეთანხმებას, ეს უნდა ყოფილიყო რუსეთის მიმართ სანქციების ერთ-ერთი შემადგენელი კომპონენტი. ქართულმა საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრომ გააკეთა ყველაფერი, რომ ამის გამო რუსეთის ანუ ეს საკითხი არ შესულიყო დღის წესრიგში რუსეთის რუსეთის მიმართ დაწესებულ სანქციებს საკითხთან დაკავშირებით. ეხლა თქვენ მე გამიცით, აი მაინტერესებს 2018 წელს თქვენ რო იყავით როდესაც ამას აკეთებს ამ ხელშეკრულების გახორციელება და შესრულება როდესაც ამას აკეთებს 1 სანტიმეტრი წაწი ვესაუბრები მე რაც 1 წუთი 1 სანტიმეტრი არა მაგაზე რო ლაპარაკობ 4 წლის გამალობაში ხელისუფლებაში ესეთი ფაქტები გვაქვს კონკრეტული როდესაც ესენი რო უსუსურები არიან შევჩაფეთ ჩვენ რატო იყავით ამ მიმართულებით ყოველად უსუსურები როდესაც ჩვენ ხედავთ რომ უკრაინაში ანალოგიურად და იგივე მოლდოვაში ოკუპირებული ტერიტორიები რუსეთის მიერ. როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში საქართველოს ხელისუფლებამ ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ ამ სანქციების ნაწილში, რომელსაც ჩვენი დასავლელი პარტნიორები რუსეთს უწესებენ სწორედ ამ საკითხის გამო და რომელსაც რუსეთი ისტერიულად ებრძვის და გარკვეულ შედეგებს აღწევს, ამ დროს საქართველოს ხელისუფლება ყველაფერს ცდილობს იმისათვის, რომ საქართველოს საკითხი ამ თემიდან საერთოდ არ შეიტანოს შიგნით. ეხა უყურეთ, როდესაც თუნდაც უკრაინის ხელისუფლების წარმომადგენელი ამ შოლობა აქ წინა ახლა. როდესაც უყურებს, რომ ამ ყავს საქართველო წესით მოკავშირე, აქვს იგივე ტიპის პრობლემა. როდესაც მე ვსვავ საკითხს და უშოთ უკრაინის პერსპექტივიდან ვსაუბრობ ამას და საქართველოს ხელისუფლება, საგარეო საქმეთა სამინისტრო პასიურობაზე კი არ არის საქართველოს მიზან მიმართულად, როდესაც აქეთ თქვენო დღის წესრიგში იყოს საკითხი შეტანი და პირიქით რო თქვენო ამოიღო საკითხი საქართველოს საკითხი ამ დღის წესრიგიდან აქ უკვე ჩვენ როდეს მოხდა? როგორ? ესეთი რამ როდეს მოხდა? ესეთი როგორ ესეთი კონკრეტული საკმაოდ მე გეტყვით, ეს იყოს კონკრეტულად გერმანელი მაღალი რანგის ევროპარლამენტის წევრების მიერ დაყენებული საკითხი, რომ ეს საკითხი დასმუნდიყო დღის წესრიგში. რომ საქართველოს და ამოვიღოთ. საქართველოს ხელისუფლებამ გააკეთა ყველაფერი, რომ ეს საკითხი არ დაძრულიყო. ეხლა თქვენ მე ის მე ძალიან კონკრეტული შეკითხვა. რატო აკეთებს ამას საქართველოს ხელისუფალი? ხო, რას იღებს სანაცვლოდ რუსეთისგან? იღებს ბორდერიზაციას ისე.
ამაშია საქმე, დიახ, ამა მი ეს არის ეს არის სწორედ ის მცარი შეხედულება წარმოდგენა რუსეთზე, რომ თითქოს გაუწვევი რა ტიპის ფორმაციაც არ უნდა შეთავაზო ურთიერთობის რუსეთისთვის არ არსებობს არანაირი ფორმაცია ხელისუფლების, რომელთაც ის ჩათვლის, რომ დიახ, ახლა რაღაცა საქართველოს კონსტიტუციის შემოთავაზა. აქ არის 9 და 9 ყველასთვის, რომ საქართველოს პოლიტიკური ფასის გადახდა უნდა გაგრძელდეს. აზრს არის მოკლებული ის პოზიცია, რომ თურმე რუსეთი ეს არის ისეთი ქვეყანა, რომელთანაც შეუძლებელია საუბარი, რომელთანაც რომელიც ყოველთვის რაღაცა უკუღმა მოქმედებს. ან თქვენ პოზიცია რომ უნდა ესაუბრონ რუსეთს, ნაცნობი დროს პოზიცია რომ პერიკეთ უკუღმა. არა, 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 მე რა ამას არავინ არ ამბობს. არაფერი გამდაგვარი არ არის. დავაკორექტირებ, გიორგი, არა, ერთი წუთით, აი რომ მომჯა. არავინ არ ამბობს რუსეთთან, არ რუსეთთან რა თქმა უნდა საუბარი აუცილებელია. ან ნაცნობი დროს ეხრობა რუსეთთან საუბარი. როგორ გეკაშება? რა თქმა უნდა, და ეს არავის არასოდეს არ უთქვავს საერთოდ. ნაცნობი ერთ-ერთზე არა. ამაშია საქმე, გააჩნია როგორ უნდა პროგრესის გზაზე ხარ. პროგრესის გზაზე ხარ, კარგია, მაგრამ ერთ რამეს ვიცი. არა, ეს არასოდეს პროგრესის გზაზე არა, ეს არასოდეს არ არასოდეს არ ყოფილა. ძალიან ხო. ჩვენს მიერ გაგრძელებული რომ რუსეთ საუბარი ყოველთვის არის საჭირო, მაგრამ საუბარი არის საჭირო დროს და ფორმატებში, სადაც გარანტირებული იქნება სახელმწიფო ინტერესების დაცვა. მაგალითად ჯენევის ფორმატი, როდესაც ჩახვალ თუ არა ეგრევე უნდა დაამთავრო მოლაპარაკება, იმიტომ რომ ვერ შევთანხმდით რა. ამდაგვარი ბუნებაში არ არსებობს. მე მაინტერესებს ერთი მოკლედ მითხარი. მოკლედ ვთქვა რა. ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის ძალიან ბევრი საერთო კონტექსტი და რო არის ამაში ხა. რა თქმა უნდა, ეს აღნიშნავს იმას, რომ ხა ნაციონალური მოძრაობა რაც აკეთებს და იგივე აკეთებს ოცნება ან პირიქით, მაგრამ ბევრი კონკრეტული დამახასიათებელი თვისება არის. მაგალითად ის, რომ ქართულ ოცნებას როდესაც არ აქვს პასუხი კითხვაზე, რატომ არ აკეთებს საქმეს, ხო? ეძებს პასუხს იმაში, რომ აბრალებს ხვას ამ შემთხვევაში ნაციონალურ მოძრაობას. ნაციონალურ მოძრაობას, რომელსაც არ აქვს ხოლმე პასუხი იმაზე, რატომ გააკეთა ის ყველაფერი და იმის შნოც არ აქვს, რომ აღიაროს, რომ ეს იყო შეცდომა, ეგრევე პასუხობს იმას, რომ რა უნდა რაშნო არ აღიარო, რა უნდა აღიარო, რა. დადანაშაულება ხელში. ის აღიარებას ითხოვს. ამ ორ კონტექსტში, აი ამ გადანაწილებულ თამაში, ხო? იღუპება და ინგრევა და ოკუპირდება და მწოცავი და ხოხავი ოკუპაციით, ორდერიზაციით იქცევა ყველა ქვეყანა. ამიტომ ეს ორივე პოლიტიკური ძალა ერთმანეთის ასე თქვა ღირსები არიან და ორივე ერთმანეთს აგრძელოს სხვა პოლიტიკური გასაგებია თქვენი პოზიციები. დიდი მადლობა. გიორგი ახვლედიანი, დემოკრატიული მოძრაობა, ირაკლი ქავთარაძე, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, იყვნენ ჩვენ სტუმრები. დაგველოდეთ რეკლამის შემდეგ ჩვენ სტუმარი იქნება ყოფილი სახელმწიფო მინისტრი პაადა ზაქარიაშვილი.